შეზღუდული შესამდებლობის მქონე პირთა საკითხების აღქმა ორი მოდელის მიხედვით ხდება, ესაა სამედიცინო და სოციალური მოდელი. Სხვანაირად სამედიცინო მოდელს ტრადიციულ რეაქციულ მოდელსაც უწოდებენ, სოციალური კი პროგრესულ თანამედროვე მიდგომად მიიჩნევა. Სწორედ სოციალურ მოდელზე დაყრდნობით არის შექმნილი გაეროს შეზღუდული შესამდებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენცია. Სამედიცინო მოდელის თანახმად ადამიანი განეხილება სამედიცინო კონტექსტში და შეზღუდული შესაძლებლობა მიჩნეულია პირად მახასიათებლად. ის არ არის ტიპური განვითარების მქონე ადამიანების პრობლემა და არ საჭიროებს არაშიშმო ადამიანების მხრიდან დამოკიდებულების შეცვლას. თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა უნდა იზრუნოს თავის ასე ვთქვათ განკურნებასა და რეაბილიტაციაზე. Სოციალური მოდელის მიხედვით კი შეზღუდული შესაძლებლობა კულტურულად და ისტორიულად საზოგადოების მიერ არის კონსტრუირებული. ის არ წარმოადგენს უნივერსალურ არსს. დღევანდელ პოდკასტში ჩვენ განვიხილავთ სამედიცინო მოდელიდან სოციალურ მოდელზე გადასვლის საკითხს. რაში გვჭირდება საერთოდ ეს ცვლილება, რა სარგებლობა და უპირატესობა აქვს მას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებისთვის. ამ საკითხზე საუბრისთვის მოვიწვიეთ ხელი ხეს დამფუძნებელი მაიან შიშნიაშვილი. გამარჯობა, ქარბატონო მაია, დიდი მადლობა, რომ ინტერვიუზე დამთანხმდით. მე უკვე პატარა შესავალი გავაკეთე იმაზე, თუ როგორი მოდელების მიხედვით ხდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხების აღქმა, რას გულისხმობს სამედიცინო და სოციალური მოდელი, მაგრამ უფრო მეტად რომ განვუმარტოთ ჩვენს მაყურებელს, თქვენი გამოცდილებით, რატომ არის საჭირო სამედიცინო მოდელიდან სოციალურ მოდელზე გადასვლა? რა სარგებლობა მოაქვს ამას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებისთვის? მოგესალმებით, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ ძალიან სამედიცინო მოდელი ძალიან ზღუდავს თითოეულ ადამიანს, თითოეულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს და როგორც ალბათ უკვე ახსენეთ, განიხილავს პრაქტიკულად როგორც პაციენტს ადამიანს, ანუ და აქცენტებს აკეთებს იმაზე, თუ რა არ შეუძლია ადამიანს, რა დარღვევები აქვს ადამიანს. მაშინ, როდესაც სოციალური მოდელი და ახლა უკვე შემიძლია ვისაუბრო ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე, არის პრაქტიკულად ძლიერ მხარეებზე აგებული და რაც ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე ვისაუბრებთ, აქ საერთოდ პიროვნება შემოდის თავისი მახასიათებლებით, ხასიათით, ტემპერამენტით და ასე შემდეგ. და რეალურად ინდივიდის დანახვის შესაძლებლობას გვაძლევს. ამ ინდივიდის შესაძლებლობების და ძლიერი მხარეების დანახვის საშუალებას გვაძლევს და შესაბამისად პრაქტიკულად ინდივიდუალურ საჭიროებებს ხედავთ და აქედან გამომდინარე ხედავთ, რა შეიძლება შევთავაზოთ მათი ინდივიდუალური საჭიროებების შესაბამისად. რა უფლებები აქვს და ამ უფლებების გასახორციელებლად რა სერვისებია საჭირო. ან თუ საუბრობთ გარემოს ადაპტირებაზე, როგორ უნდა იყოს გარემო ადაპტირებული, ისე რომ თვითოული ადამიანს მიეცეს საშუალება თავისი უფლებები სრულყოს, ან სრულად რეალიზებული რომ გახადოს. Ну, ман პიროვნულად და ჩვენ სოციუმმა და მისმა გარემომ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ გენდერულ ჭრილში ვილაპარაკებთ. მე საერთოდ მგონია, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის ეს მნიშვნელოვანია. და აქედან გამომდინარე, მაშინ, როდესაც სხვადასხვა შესაძლებლობის გამო გენდერულად სხვადასხვა უფლებების რეალიზება ეძლევა თვითოულ ადამიანს, ხო? აქედან გამომდინარე, როდესაც ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებას გულისხმობთ, აი პრაქტიკულად გაცილებით მეტი თავისუფლება აქვს იმ ადამიანებს, რომლებიც გენდერის ნიშნითაც კი სხვადასხვა სტიგმების თუ თვითსტიგმების მსხვერპლი არიან და საშუალება არ აქვს თავიანთი უფლებების რეალიზებისა. მე გენდერს უფრო განვიხილავ, უფრო მეტად რატომღაც უფრო განვიხილავ რაღაც სტიგმების ჭრილში, იმიტომ რომ როდესაც ჩვენი პრაქტიკა და ძალიან ბევრ ადამიანთან ურთიერთობებაში ამაში ხშირად დავწმუნდი, ან საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ხშირად ყველაზე მეტად გარდა მოდელებისა,
stereotipuli damokidebulebebis mskorplebits vart romelsats ukve es modelebi azlierebn ai tu laparakobt samedicino modelze es samedicino modeli azlierebs ai am stereotipebs da shesamamisat ukve ai amisi mskorpli uxtebit practicidan gamomdinare zalyan bevri raga magalitis moqvana shemizlia magalitat dedobis upleba khalebshi magalitat ოჯახის შექმნის პრობლემა ქალებში, რომელიც აი ქალებთან მიმართებაში კიდე უფრო მკაცრია და რთული ხდება. და მე მაქვს უფლება აღებული, რომ ვისაუბრო, მაგალითად ერთ-ერთი ადამიანი, რომელსაც ვიცნობ და არის ხელი ხელს საოჯახო ტიპის მომსახურების მიმღები ბენეფიციარი, თუნდაც კლიენტი, როგორც გვინდა ისე და განვიხილოთ ხო? ამ ადამიანის ეს თვითონაც ყובה ამ თავის ისტორიას და მე ჩემი ძლია გავიმეორე. მაგალითად ორი შვილი ყავს ამ ადამიანს, დღემდე ოფიციალურად ოჯახი არ აქვს შექმნილი, იმიტომ რომ ჩვენ მივმართეთ კიდეც მათ მას შემდეგ, რაც საოჯახო ტიპის სახლში მათ შეძლეს უკვე წყვილად ცხოვრება ამ ქალმა და მისმა პარტნიორმა და მაგალითად ეკლესიამ გითხრა რომ ჩვენ არ ვიცი ჯვარს დავწერთ თუ არა. ისევე როგორც როდესაც მივედით რეესტრში, სამოქალაქო რეესტრში, იქაც გითხრეს რომ იცით რა ეს ქალბატონი არის ქმედუნა რო და შესაბამისად მას ვერ დავეკითხებით ოჯახის შექმნა უნდა თუ არა. Ну, მას შემდეგ ბევრი რამე შეიცვალა ქმედუნა რო აღარ არის ეს ადამიანი, თუმცა стереოტიპული დამოკიდებულებები დარჩა. დღესაც გვეუბნევიან, რომ მხარდამჭერმა გვითხრას, მას უნდა თუ არა ოჯახის შექმნა, ძალიან სასაცილოა. უკვე რეალურად ფაქტის სახეზეა ოჯახი არის შექმნილი და ოჯახთან ერთად ყავს შვილები მათ. და აი, რო დავიწყოთ ახლა უფრო ადრინდელი მდგომარეობიდან, ნუ ოჯახს რო თავი დავანებოთ და შვილებზე რო ვილაპარაკოთ, ხო? პირველი შვილი რო შეეძინა ნათიას სახელი ჩემი ძლია ვახსენო. ნათიას პირველი შვილი საერთოდ არ აჩვენეს. ისე გაუკეთეს საკეისრო კვეთა და საკეისრო კვეთით ისე გააჩენინეს შვილი, რომ არ სკითხეს საკეისრო კვეთა გინდა თუ არ გინდა და როდესაც ბავშვი გაჩნდა ისე გადაიყვანეს სხვაგან, საერთოდ არ აჩვენეს ბავშვი. უბრალოდ თქვეს, რომ იცი რა, შენთვის ეს ზედმეტია, შენ ვერ იზრუნებ და შენ ბრუნდები იმ ინსტიტუციაში, საიდანაც მოხვედი სამშობიაროდ, მაგრამ ბავშვი წავა სხვაგან, სადაც ბავშვისთვის უკეთესია. ანუ არც კი განიხილეს ეს ადამიანი იმის ღირსად, რომ მასთან ერთად განესაზღვრათ ბავშვის მომავალი, ბავშვისთვის უკეთესი რა იყო. მეორე შემთხვევა იყო, როდესაც მეორე ბავშვი გააჩინა, ამ შემთხვევაში უკვე ინდივიდებმა ითამაშეს გარკვეული როლი და ამ ინდივიდებმა გადაწყვიტეს, რომ იცი რა, დედა ცოდვა იმისთვის, რომ ბავშვი არც ვაჩვენოთ და საბედნიეროდ ასეთ შემთხვევაში ანუ მასთან ერთად დაიგეგმა მშობიარობის პროცესი და ნათიას შესთავაზეს საკეისრო გაეკეთებია 7 თვეს, 7 ორსულობის 7 თვეს თუ მაგალითად მიეყვანა 9 თვემდე, აღმოჩნდა რომ 9 თვემდე თავისუფლად შეეძლო ნათიას მოცდა და ბავშვისთვის რა თქმა უნდა ნაყოფისთვის ეს გაცილებით უკეთესი იყო ჯანმრთელობისთვის და ნათიამ თავისი სურვილის გადაწყვიტა რომ იცი რა, თუ ეს ბავშვს პრობლემას არ შეუქმნის, მე მოვითმენ, დაველოდები 9 თვეს და 9 თვის შემდეგ გავაჩენ ბავშვს. მშობიარობის დროს ეს უკვე სოციალური, აი დამოკიდებულება უკვე არის სოციალური მოდელი, თუ თან იმ წრილში რო გავაკეთოთ, მოდელების წრილში რო გავაკეთოთ. და ნათიას აზრი გაითვალისწინეს, ასევე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ნაყოფის რისკები და აღმოჩნდა, რომ სრულიად შესაძლებელია 9 თვემდე მივიდეს ორსულობა, მერე გააჩინოს ბავშვი და აქაც განხილული იყო რამდენად შესაძლებელია მაგალითად ადგილობრივი ანესთეზიით ბავშვის გაჩენა. ვინაიდან ნათიას სურვილი იყო რომ დაენახა ბავშვის დაბადების პროცესი, ენახა და ამას ნათია იხსენებს ისეთი ემოციით, რომ აი მეც შემიძლია აბსოლუტურად მისგან გადმოსული ემოციით მოგიყვეთ ეს ამბავი და მან ნახა როგორ ამოყავდათ ბავშვი და აი გარწმუნებთ ეს იყო საოცარი, საოცრად ბედნიერი მომენტები, რომელსაც დღემდე ნათია საოცარ სიტყვოთი იხსენებს. და ასეც გაჩნდა, ეს არის
მაგალითი სოციალური მოდელიც, რომელსაც მა მისი სურვილი, ინტერესი, შესაძლებლობა წამოვიდა წინაპრებზე და რეალიზაცია მოხდა ამ შესაძლებლობის. ამ შემთხვევაშიც მოგვიანებით უკვე ნათიას მიეცა საშუალება გადაეწყვიტა ბავშვის ბედი და ნახვის შემდეგ მან თქვა, რომ იცი რა, ვინაიდან არ არის შესაძლებლობა ინსტიტუციაში ბავშვის დაბრუნების და აღზრდის, ამიტომ მინდობით აღზრდაში გადავიდა ბავშვი. პირველ შემთხვევაში, როდესაც მას ეს შანსი არ მისცეს, იქ უბრალოდ ბავშვი წაიყვანეს თავშესაფარში, ბავშვთა თავშესაფარში. დღეს უკვე ამ თავშესაფარს ქვია ნინოწმინდის ბავშვთა თავშესაფარი, მაშინ მანამდე იყო ზესტაფონში ეს თავშესაფარი განთავსებული. ბიოფსიქოსოციალური მოდელის მაგალითი თუ გვინდა განვიხილოთ, ეს არის უკვე მას შემდეგ, რაც ნათია გადმოვიდა ხელი-ხელ საოჯახო ტიპის დაწესებულებაში, აქ უკვე მაცხოვრებლის ნება, სურვილს, ხასიათს ვუსვავთ, ვკითხულობთ და აღმოჩნდა, რომ წყვილს უნდა და ბავშვები ყოფილიყვნენ ერთად, არა ერთი ბავშვი თავშესაფარში და მეორე მინდობით აღზრდაში, არამედ მასთან ახლოს, სადაც მას ექნებოდა საშუალება ბავშვის ნახვის ხშირად, ბავშვის ექნებოდა მასთან მოსვლის შესაძლებლობა და ამ დროს უკვე რეფორმა მომხდარი იყო და ქმედუნარობის რეფორმით ვისარგებლეთ და ნათიას მიეცა თავისი სურვილის გამოხატვის, არამხოლოდ გამოხატვის, არამედ ცხოვრებაში გატარების შესაძლებლობა ხელი-ხელს მომსახურების დახმარებით და სოციალური მომსახურების დახმარებით. ნათიას ბავშვები ცხოვრობენ მისი საცხოვრებელი ადგილთან ახლოს, მინდობით აღზრდაში და ორივე ბავშვი არის ერთად. ანუ ოჯახი პრაქტიკულად გაერთიანდა და ბიოფსიქოსოციალური საჭიროების, ანუ მოდელის ერთ-ერთი პლუსი ის არის, რომ დღეს უკვე გეგმავენ, რომ ერთად დაიწყოს ოჯახმა ცხოვრება, რა თქმა უნდა, ადეკვატური მხარდაჭერით, იმიტომ რომ როდესაც ოჯახურ და დამოუკიდებელ ცხოვრებაზე ვლაპარაკობთ, აქ არ საუბრობთ ოჯახის საჭიროებების უგულვებელ ყოფაზე, არამედ ადეკვატური საჭიროების მომსახურებაზე და იმაზე, რომ თვითონ ეს ადამიანები წვეტენ, რა სჭირდებათ, რა უნდათ და ამისთვის რა მომსახურება არის საჭირო. და აი ეხლა ვდგავართ აი ამ გზაზე, როდესაც არის გეგმა გაწერილი, სახლი რო სჭირდებათ, მომსახურება რო სჭირდებათ, როგორც ბავშვებს, ასევე მშობლებს, რომ შობლებს აქვთ გამოხატული სურვილი და ისინი გეგმავენ, მაგალითად თანამონაწილეობისთვის თანხას აგროვებენ, რომ ერთად იცხოვრონ და ერთობლივად მომსახურებაც და თვითონ ეს ადამიანები, ვის ოჯახსაც ჩვენ საუბრობთ, ემზადებიან ერთად საცხოვრებისთვის. აი რამდენად გამოვიდა რა, რომ გაგვევლო ისტორიულადაც და თვითოული ამ ადამიანების მაგალითზე, რა იყო სამედიცინო მიდგომა, რა იყო სოციალური მიდგომა და რა არის ახლა ბიოფსიქოსოციალური მიდგომა, არის ეს, აი მოведით აქამდე. Я хай თქვენ ფაქტობრივად ნათიას გამოცდილებას ახსენეთ და მეც ის უნდა მეკითხა, თქვა, როგორ უწყობს ხელს ორგანიზაცია ხელი-ხელს სამედიცინო მოდელს და სოციალურ მოდელს და გადასვლის პროცესს, თქვა, თუმცა ნათიას გამოცდილების ფარგლებში ამის დანახვა ფაქტობრივად ძალიან კარგად არის შესაძლებელი. მე მაინტერესებს კიდევ ერთხელ რომ ვკითხო თქვენს ორგანიზაციასთან დაკავშირებით, როდესაც ორგანიზაციის საქმიანობის ფარგლებში მცირე ზომის საოჯახო ტიპის საცხოვრისებს ქმნიდით, იფიქრებით, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია თქვენს გამოცდილებას ერთ-ერთ საუკეთესოდ დაასახელებდა და თქვენი აზრით, თქვენი ორგანიზაციის საქმიანობის განსაკუთრებულობა რაში მდგომარეობს? ჩვენ მომსახურებაში, ანუ ხელი-ხელს მომსახურებაში უკვე თავის თავად ეს უკვე დანერგილი იყო ბიოფსიქოსოციალური მოდელი. სხვანაირად საოჯახო ტიპის მომსახურება არ არის ის მომსახურება, რაც ამ მომსახურებას მოაქვს, ანუ ის სიკეთეები, რაც ამ მომსახურებას მოაქვს. სხვა შემთხვევაში ეს რომ ასე არ ყოფილიყო, იქნებოდა ჩვეულებრივი პატარა ინსტიტუცია. ანუ რაოდენობის შემცირება ერთ სივრცეში უბრალოდ იძლევა შესაძლებლობებს, რომ თვითოული ადამიანი
დაინახო სამედიცინო მოდელის მიღმა, სამედიცინო кейსის მიღმა, სოციალური მოდელის მიღმა. აქ არის აი დადიხარ თითოეული ადამიანის, აი მართლა გარშემოუვლი ადამიანს და ხედავ ყველაფერს. ეს არის თემზე დაფუძნებული დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშემწყობის სერვისი. სხვა შემთხვევაში თუ არ გამოიყენებ აი ამ ახალ მოდელებს, სხვა შემთხვევაში იღებ ზუსტად ისეთივე მომსახურებას, როგორც ინსტიტუციაშია. როდესაც ადამიანს არჩევანები არ აქვს, როდესაც ადამიანის ნაცვლად წვეთს მომსახურება, როდესაც ადამიანის ნებას ვერ ხედავ ან არ ხედავ და როდესაც ადამიანის სურვილებს უგულვებელ ყოფ. ანუ სხვა შემთხვევაში ხელი ხელს მომსახურება ვერ იქნებოდა ის მომსახურება, რაც დღეს არის. სიმართლე გითხრათ, სამედიცინო მოდელის პირობებში უბრალოდ ამ ტიპის მომსახურება, რა ტიპის მომსახურებაც ხელი ხელს აქვს, ძალიან რთული იყო გასახორცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევდა ბრძოლა ხელი ხელს მაცხოვრებლების ნაცვლად. იმიტომ რომ მათ ყველა უგულვებელ ყოფდა მათ სურვილებს და საჭიროებებს და უფლებებს. ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა. ძალიან ხშირად გვესმის, რომ ბევრ საკითხში ვართ შეზღუდულები, რომ არ არსებობს საკმარისი ფინანსური ან ადამიანური რესურსი იმისთვის, რომ მოხდეს სამედიცინო მოდელიდან სოციალურ მოდელზე სწრაფად გადასვლა. ამ შემთხვევაში თქვენ რა გამოსავალს ხედავთ? მე მგონია, რომ ეს არის ყურითმოთხრეული თემა, როდესაც ფინანსებზე მიდის საუბარი, იმიტომ რომ პრაქტიკულად აი ას მაგალითისთვის გეტყვის, რომ მსგავსი იყო, როდესაც საოჯახო ტიპის სერვისის დანერგვაზე ვლაპარაკობდით ქვეყანაში, რომელიც უზრუნველყოფს თემში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მომსახურებას და მათი უფლებების რეალიზებას. აი ნათიას მაგალითზე, ხო? აი როგორი მომსახურება, მხოლოდ ჩვენი მომსახურება უზრუნველყოფდა მისი საჭიროებების შესაბამისად შესაძლებლობის მიცემას. აი თუნდაც ბავშვებიდან დაწყებული და ოჯახის გაერთიანებაზე როდესაც ვლაპარაკობთ, ხო? მაგრამ ამ ტიპის მომსახურებაზე როდესაც ვლაპარაკობდით, მაგალითად 10 წლის წინ, ნუ 9 წლის წინ, ახლა 10 წელი გავა უკვე ამ წლის ბოლოს და რაღაცა მრგვალი თარიღი იქნება, როდესაც ეს სერვისი დავაფუძნეთ, მაშინ ყველა ლაპარაკობდა იმაზე, რომ ასეთი ტიპის მომსახურება შეუძლებელია ჩვენნაირ გაჭირვებულ ქვეყანაში განვითარდეს, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის მომსახურება მხოლოდ დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში არის შესაძლებელი. პრაქტიკა მაჩვენა, რომ რეალურად თურმე ფინანსები არაფერშუაში არ არის. ფინანსები ზუსტად იგივე იხარჯება ინსტიტუციებზეც, ინსტიტუციების შენარჩუნებაზეც და ბევრ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი თანხა იხარჯება და ამ დროს სერვისი არის თვისობრივად რადიკალურად განსხვავებული. ერთი არის სამედიცინო მოდელზე დაფუძნებული და ჩვენი მომსახურება არის დაფუძნებული მინიმუმ სოციალურზე და მაქსიმუმ ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე დაფუძნებული. ფაქტია, რომ იგი იდენტური ოდენობის თანხები იხარჯება. უბრალოდ აღრიცხული არ არის ეს თანხა. ჩვენთან ეს მოდელი, ამ მოდელის დანერგვა რო დავიწყეთ, ჩვენ უბრალოდ დავდეთ ფაქტებად, რომ ნახეთ რა თანხა სჭირდება ადამიანის უფლებებზე და ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე დაფუძნებულ მიდგომას და გამოვითხოვეთ იდენტური თანხები რა არის ინსტიტუციებში. და აღმოჩნდა, რომ ბევრ შემთხვევაში ინსტიტუციებში ორჯერ მეტი თანხა იხარჯებოდა. ასე რომ ეს ამბავი, რომ იცით რა, თურმე უცხოეთში და განვითარებულ ქვეყნებში გაცილებით მეტი თანხა იდება და იმიტომ ვითარდება ეს მომსახურებები, სინამდვილეში ეს ასე არ არის. უბრალოდ იქ ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული მომსახურების განვითარება ხდება და ბიოფსიქოსოციალურ და სოციალურ მოდელებზე დაფუძნებული მომსახურების განვითარება ხდება. ანუ მოდელი განაპირობებს, დამოკიდებულებები განაპირობებს სწორი მომსახურებების განვითარებას და არა საჭირო ფინანსური რესურსი. აი მაგალითად, როდესაც ჩვენთან გადმოვიდნენ ინსტიტუციებიდან ადამიანები, ხო, პირველად ძალიან უჭირდათ გარკვეული იყვნენ, აი რა იყო მათი არჩევანები, იმიტომ რომ იმდენი ხანი ჰქონდათ ეს არჩევანები წართმეული, როდესაც ვსაუბრობდით, რომ აი მაგალითად დილის საუზმეზე შენ შეგიძლია არჩიო შენთვის საჭირო და სასურველი საკვები, ხო? ამას თითქოს ძალიან მარტივია, მაგრამ
წლების განმავლობაში და ზოგი ბავშვობიდან იმდენი ხანი ცხოვრობდა ინსტიტუციაში, რომ დაავიწყდათ რას ნიშნავს და არც იცოდნენ რას ნიშნავს არჩევანების გაკეთება დამოუკიდებლად. Da, ერთ-ერთი გავიხსენებ ერთ-ერთ გოგონას ირინას მაგალითად, რომელმაც თქვა, რომ იცი რა, მე მინდა ფაფა და თუ ფაფას არ მოგვიტანთ, მე მგონია, რომ მე საერთოდაც მგონია, რომ საჭმელს არ გვაჭმევთ. Და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვეყიდა ჰერკულესი მისი სურვილის შესაბამისად და მოგვეტანა სახლში და მას შეძლებოდა, რომ ფაფა მიერთვა ყოველ დილას. Ერთი კვირის შემდეგ აღმოაჩინეთ, რომ ეს ფაფა აღარ კეთდება სახლში. Და რო ვკითხეთ ირინას, ირინა, რატო არ ჭამ ფაფას? Მან თქვა, რომ იცი რა, არ მიყვარსო ფაფაო. Ანუ ხო ხტები, თურმე წლების განმავლობაში ფაფას ჭამდა, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა არჩევანი არ ჰქონდა. Და ჩვენთანაც რო გადმოვიდა, მას ეგონა, რომ ფაფა უყვარდა. Და როდესაც შესაძლებლობა მიეცა, რომ ან ფაფა ეჭამა და ან კვერცხი შეეწო, აღმოჩნდა, რომ მას სხვა რამე უფრო უყვარს, ვიდრე ფაფა. Ამას რატომ ამბობ? Ასე ნაბიჯ-ნაბიჯ თავიდან ახლიდან მიიჩვენენ ადამიანები დამოუკიდებლას და თავიანთი არჩევანის შესაბამისად ცხოვრებას. თვითონ იტყვის ჩემთვის რა არის საჭირო და აღარ დაიხარჯება სახელმწიფოს რესურსები არასაჭირო სერვისების განვითარებაზე. Და საერთოდაც თუნდაც გავითვლით და უფრო ძვირი იქნება, მაშინ ისიც უნდა ვთქვათ, ისიც რა არის ეს მოდელები, იმიტომ ვითარდება, რომ თითოეული ადამიანის საჭიროება დავინახოთ და პატივი ვცეთ და ვაღიაროთ, რომ თითოეული ადამიანი არის უნიკალური არსება თავისი უნიკალური ძლიერი მხარეებით და უფლებებით. და უფლებები არიზომება თანხებით. Როგორ ფიქრობთ, სამომავლოდ რა უნდა გაკეთდეს, რომ სამედიცინო მოდელიდან სოციალურ მოდელზე გადასვლის პროცესი დაჩქარდეს? Და როგორ ხედავთ ამ ყველაფრის როლს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალების კონტექსტში? მე მგონია რომ ადვოკატირება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადვოკატირება როგორც გადაწყვეტილების მიმღებირებთან, ასევე თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებში, იმიტომ რომ ადვოკატირებას ხშირად აკეთებს ხოლმე, ვაკეთებთ ხოლმე აქტივისტი ადამიანები, მაგრამ მარტო აქტივისტების აქტიურობა დიდათ არ განსაზღვრავს ამას. როდესაც დაკვეთა, ანუ მოთხოვნა უფრო ფართო იქნება თემიდან, ამას ძალიან კარგად ხედავენ ხოლმე გადაწყვეტილების მიმღები და ამიტომ მგონია, რომ საინფორმაციო შეხვედრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, ქალებთან განსაკუთრებით, პრობლემატიკაზე საუბრები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, ანუ განსხვავებული შეზღუდული შესაძლებლობის ტიპების მქონე ადამიანები ხშირად ერთმანეთის საჭიროებებს არ იცნობენ, ვერ იგებენ და ზუსტად ასევია გენდერულ წრეშიც. აი, ქალების საჭიროებების გაგება ძალიან უჭირთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე კაცებს მაგალითად, აი სპეციფიკა რა არის. ამიტომ თუ გვინდა გაერთიანებული ძალით ვიბრძოლოთ ამ მოდელზე გადასასვლელად, ამისთვის თვითონ ჩვენ თემიც უნდა მოვემზადოთ იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრმა გავიგოთ ერთმანეთის საჭიროებები, გენდერული განსხვავებები და გენდერით გამოწვეული კიდევ უფრო ღრმა პრობლემები და შესაბამისად, როდესაც უკვე იცი, მერე უკვე გაცილებით მარტივი ხდება არა მხოლოდ საკუთარი გადმოსახედიდან ვიბრძოლოთ რაღაცის მისაღწევად, არამედ სხვა ადამიანების სახელითაც ვიბრძოლოთ და გავაჟღეროთ ნებისმიერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების საჭიროებები და აქედან დანახული მოდელის მნიშვნელობა და საჭიროება და განსაკუთრებით გენდერული თვალსაზრისით. Და ამიტომ მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ერთი გარამ არა მხოლოდ საჭიროებები, არამედ რას მოგცემს მოდელები, ესეც ძალიან კარგად უნდა გავიგოთ თვითონ თემმა. იმიტომ რომ მგონია, რომ აქაც არ არის ძალიან კარგი ცოდნა ამ მოდელებისა, მოდელებს შორის სხვაობებისა და მოდელის ცვლილების შესაბამისად რა ბენეფიტებს და სარგებელს მივიღებთ. ესეც მე მგონი თვითონ თემმა ძირითადად არ იცის. მშობლებმაც არ ვიცით ყველა რა სარგებელი, რატო არის
არის კარგი სოციალური მოდელის ან ბიოფსიქოსოციალური მოდელის დანერგვა. არადა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოთხოვნა გაჩნდეს. არა მხოლოდ მოთხოვნა, დანერგვაშიც მხარი იყოს დაჭერილი. იმიტომ რომ ძალით ალბათ როდესაც ახალი მოდელი დაინერგვება, მერე გადახედვა მოხდება ალბათ სტატუსების, ხო, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტატუსების და ამ გადახედვაში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ადამიანები ვიყოთ ჩართული. აი მაგალითად წავიყვანო ჩემი შვილი და ახალი მოდელით შევაფასებიო, რა არის ჩემი შვილის საჭიროებები და ამ ახალი მოდელის შესაბამისად რა მომსახურებები უნდა მიეცეს ჩემს შვილს და თუ არ წავიყვანე, ანუ ჩემი პერსონალური გადაწყვეტილება თუ არ იქნება, შესაძლოა მოდელის დანერგვა ძალიან ხანგრძლივი პროცესი დასჭირდეს. ამიტომ ჩვენი ცნობიერების ამაღლებაც მნიშვნელოვანია. ანუ მე მგონია, რომ აი ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ადვოკატირება, როგორც გადაწყვეტილების მიმღებთან და აქტივიზმი, ასევე თვითონ თემში ძალიან ბევრი საინფორმაციო და ცნობიერების ამაღლების, რა ვიცი, კამპანია თუ შეხვედრები თუ ინტერვენციები უნდა იყოს დანერგილი. ქამატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. ფაქტობრივად ამომწურავი და ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის.